მოგესალმებით მეგობრებო, დღევანდელი ვიდეო ეხება Page-ს, კონკრეტულად კი ქარხნულ დეფექტს Ford Escape-ზე 2007-8 წლიანებზე, არა მარტო Ford Escape-ზე, Ford Escape-ზე, Mercury Mariner-ზე და Mazda Tribute-ზე, ჰიბრიდებზე და არა ჰიბრიდულ ვერსიებზე. არის ხოლმე ზამთარში ესეთი პრობლემა ვლინდება, როდესაც ჩავრთავთ უკვე Page-ს რა გათხობას და გვინდა რომ გავთფეთ, სამი ფუნქცია ევალება, door blend actuator-ი ქვია, ესეთი ნაწილი არის, ორგან მდებარეობს, ერთი მგზავრის ფეხებთან არის, მეორე არის უკვე განთავსებული ძღოლის ფეხებთან და ერთი მეორე ჩვეულებრივად ენაცვლება, ბუდეში ჯდება, სურათზე ხედავთ როგორც გამოიყურება და რაში მდგომარეობს პრობლემა. ხანდახან არის ხოლმე შემთხვევა, რომ ცალ მხარეს თბილს უბერავს და მეორე მხარეს ცივს. ამ შემთხვევაში ჟალუზის პრობლემაც შეიძლება იყოს, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ის მხარე, ეს კონკრეტული მატორჩი კი დეფექტიანია ხოლმე, ანუ ეს კბილანები უკვე ან ვერედება, ან კონკრეტულად ფორდებზე, მაზდაზე და ამ ტრიბუტზე და მერკური მარინერზე ქარხნული დეფექტის ნომრიანი არის, AS ნომრიანი არის, AS ნომერი თუ შეგვდათ ამ სერიულ ნომრით, ან უფრო დაბალი ნომერით არის ქარხნული დეფექტის და უნდა შეანაცვლოთ ხოლმე უფრო მაღალ ნომრიანით, ან სხვა სერიული ნომრის მქონე უკვე ქარხნული წუნი აქვს, ესე რომ ვთქვათ. და გარდა ამისა, ანუ თუ გაწმენდა მარუშველა რადიატორის, ამ ფეჩის რადიატორისა და ეს პრობლემა მაინც შენარჩუნდა, ძირითადად ეს არის ხოლმე პრობლემა რა, ანუ მარჯვენა მხარე მარცხენათი რო შეანაცვლოთ და შემდეგ აქით უკვე აირიოს ეს ამბავი, აქით დაუბეროს იმა და იქით ფილმა, ესე იგი ის კონკრეტული ყოფილა გაფუჭებული, ესე გამოავლენ თმარტივად, შეიძლება კბილანებია გაფუჭებული. სამი რაღაც ევალება რა, მიმართულებას აძლევს ამ ჟალუზებით, შემოაქვს ეს სითბო, არეგულირებს მაგ ტემპერატურას ზემოთ-ქვემოთ ღილაკებით და მოკლედ მეტი დიდი ფუნქციები ესე ვთქვათ არ ევალება, მაგრამ ქარხნული წუნი აქვს და გაითვალისწინეთ ეს პრობლემა თუ შეგექნათ, მარტო პირდაპირ გასაწმენდა და რადიატორის არ დაადგეთ, ყვილა არ გადაყაროთ 100 ლარი. ძირითადად ეს მატორჩიკი ახლა გაფუჭებული და გამოწერაჯობია, რადგან გამოწერით $11 ჯდება როკაუტოზეც და eBay-ზე, თუმცა 11-დან $22-მდე მერყეობს, გააჩნია რა ბრენდს შეიძენთ. მთავარია, ანუ მეორად თუ შეიძენთ, ის ნომრები გაითვალისწინოთ. ესეთი იყო დღევანდელი ვიდეო. მოკლედ ზამთარში რაღაც გათფობის მსგავსი პრობლემები თუ გაქვთ, ძირითადად ეს არის ხოლმე მიზეზი. გამოიწერთ არხი, დააკომენტარეთ და ლაიქეთ. მომავალ შეხვედრამდე.